Глупец, ты чего здесь? Ага, чего? Мы были в Павлове, а я? Перед вам крият, и гати шуми, бедят свои, мамы чем и сумка. Боди, боди. Скрей! Камши! Камши! Карди за мои. У карди лапки да бичо. Май там за гайги. Камши! Лапки, чалхо! Лапки, чалхо! Ха, лапки, чалхо! Омар, гати! Чалхо! Чалхо! Има сад гузнов талзу, мету формаш јарава, а зарчите. Тависат на гаму. Хорош. Кай издеби за такой себя. Рада мавицу теба. Эльстрада мавицу теба. Моча да гатауда. Арбио. Эхла, ола перьямау. Радрущи не гетеби. Дажу шмин. Чадык калабоч. Агац калабоч, чадру маминдета. Агац агара перьяраминда. Шавити ирда, хорвела минда. Хорвела. Хорвела. Таван. Сосикас мурцебни. Чао, хуеви. Дай има стане зад мунг теби. Эй, эй, шехо марга да ирие, бидо. Мойча, мойча. Гам ищу зиял. Аба рад мишли. Агар ми да еси соцгал да дзали, а. Мойча, мойча, бидо, рагич кереба. Хоруэла, стали я нецром даве малот, ма инц мунг тебис. Заму дишила, тито, тито, гадау, град. Шисан добари утрат сокутар тау, санам Микел Габриели му вагит халтес. Заму ди, турим. Ჩემს ბოლოს ყოველთვის შენ იყოს ონ სახთა ცეკვები ნახოთ ვინ იპოვა ჩვენმა ჟურნალისტმა ლიზია ბულაძემ ას
შეიძლება თემურ კამხაძის ყველა სამუშაო დღე. Ну გაგიკვირდებათ, თემო არა მარტო მსახიობი, არამედ ქორეოგრაფიც არის. ანსამბლულაში მსოფლიო ხალხთა ცეკვებს შეისწავლიან, თანაც ორიგინალურია. ამ დღეს ჩვენი გადამღები ჯგუფი ანსამბლის ერთადერთი სტუმარი არ იყო. აქ თემურის ყოფილ პედაგოგს, ქორეოგრაფ მუგზარ კაპანაძეს შევხვდით, რომელმაც დღეს მკაცრი მასწავლებელი ასე დაახასიათა. თემური თავი და ხათი და მისი ანსამბლი მართლაც ორიგინალურია. გარდა ირლანდიური ცეკვისა, თემოს ყველა ცეკვა პატარა სპექტაკლია და მისივე ინტერპრეტაციებით არის გამბიძრებული. სახელი ბერუა ქორეოგრაფის პირველი როლის გამო დაურქმევია. ანსამბლში ნებისმიერი ასაკის ადამიანს ნახავ. განსაკუთრებული კრიტერიუმი ცეკვისთვის არ არსებობს. მთავარია მონდომება. რაღამე დავიწყე. აი ამ საქმის კეთება, ეს კიდე ფას გაუშვა. მინდოდა რომ ეს შემებური ყოფილიყო. და შემდეგ ცეკვა. შეიძლება ითქვას 2 საათის შემდეგ მოცეკვავეების საწოდაობით კედლებიც კი დირიან. მიუხედავად ამისა, მოსაღამოებას და გაკვეთილის დაწყებას ბავშვები სულ მოუთმენლად ელიან. სტუდიაში მუსიკას და გარემოც იმდენად დადებითია, რომ გინდა არგინა საცეკვაო დაგიყოლოს. ხოდა ცეკვა მეცუცადე. მინდა გითხრათ, შემა გაუწაფამა მოძრაობამ ბავშვებიც კი დააბნია. თემოსგან შენიშნა მეცნიერი. ასეთია თემო კამხაძემ კაცი, მომთხოვნი და საინტერესო. მოკლედ რომ ვთქვათ, ანსამბლის კარი თქვენთვის ყოველთვის ღიაა. დასასრულს იმედის მაყურებელს ექსკლუზიურ ინფორმაციას მივაწვით. სულ მალე თემო კამხაძის ახალ სერიალში ხილავთ. ისადარი. იცი რა გეკვი, ყველაფერი შეიძლება არ გაგიკეთებ ხარო რა.